მოგესალმებით, ეს გურისმამის ვებგვერდის გადაცემა მთავარი თემაა, მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. ოცნების მართველობის მეხუთე წელი და რიგით მეხუთე არჩევნები. ქვეყანაში ისევ ორი გამოკვეთილი ძალა და მუდმივი დაპირისპირება წარსული შეცდომებისა და ქვეყანაში დღეს არსებული მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო. როგორ აფასებენ მათ შანსებს და მათი აზრით რა განსაზღვრავს დღეს არჩევნებში მონაწილე კანდიდატების გამარჯვებას, ამ საკითხებზე ჩემი გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ მამუკა გოგუაძე და ბესო ქათამაძე, ქვეყნის ორი მთავარი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, რომლებიც არჩევნებამდე ხუთი დღით ადრე არამარტო მათ, არამედ პარტიის შანსებსაც შეაფასებენ. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ დღეს ჩემს გადაცემას სტუმრობთ. მე მინდა ბატონო მამუკა თქვენგან დავიწყო, იმიტომ რომ პირველი კითხვა არ იქნება დაკავშირებული არჩევნებთან. თქვენ გძანდებით ოზურგეთის სტადიონის დირექტორი, ამიტომ ხა მეძლევა შესაძლებლობა რომ დავსვა ის კითხვა, რაზეც უკვე თითქმის ორი წელია მიდის საუბარი და არის ასევე კრიტიკა მე სპორტ დარბაზზე გეკითხებით, რომელიც სტადიონ რომელიც დაიშალა და როგორც ამბობენ ჯარჩი ჩააბარეს იმდენად მიზერულ თანხად, რომ შეიძლებოდა იქ ერთი თანამედროვე ტიპის სპორტული კომპლექსი აშენებულიყო. რა შეგიძლიათ მითხრათ ამასთან დაკავშირებით ამ ბრალდებებზე? მოგესალმებით ტელემაყურებლებო. ამასთან დაკავშირებით მიმდინარე წლის 19 ივნისს გურიის მოამბეში დაიბეჭდა ყოფილი დირექტორის მუთა ზაბაშიძის წერილი, რომელიც ამ პროცესებს ეხებოდა. კერძოდ ის წერს მერის ბეგლას იორისა და სტადიონის ამჟამინდელი ხელმძღვანელის, ალბათ მე მგულისხმობ მითითებით, აიღეს ტრიბუნა, ჩამოხსნეს, ტაბლო დაშალეს სპორტ დარბაზზე და გაყიდეს თანხაკი, რომელიც სტადიონის განვითარებას უნდა მოხმარებოდა, არამედ ის საში დაიხარჯა. სტილი დაცულია. მოგახსენებთ, რომ ეს არ არის მართალი. ამ სტადიონის ღირებულება, რომელიც მისი დირექტორობის დროს აფასდა, შეადგენდა 137.739 ლარს და არა 240.000 ლარს, როგორც პრესაში ამბობენ და იწერება. ეს იყო ავარიულ მდგომარეობაში მყოფი სპორტ დარბაზი და რომელიც არ ექვემდებარებოდა რეაბილიტაციას. ამ ადგილზე, დაშლის ადგილზე, უნდა გაკეთდეს ხელოვნურ საფარიანი მინი მოედანი, სტადიონი, რომელზედაც ივარჯიშებს ფეხბურთელები. ეს არის დამხმარე სტადიონი, დამხმარე მოედანი. რაც შეეხება ტაბლოს, იმ ტაბლოს ამუშავება წარმოუდგენელია დღევანდელ ცხოვრებაში და დღევანდელ 21 საუკუნეში. ის იყო გასული საუკუნის მეორე ნახევრის რაღაც კონსტრუქცია, რომელიც არ ეკონდებარებოდა განახლებას. ხო, მაგრამ აქ საუბარი იმაზე არის, რომ მიზერულ თანხებში მოხდა ამ ყველაფრის გაყიდვა თუ ჩაბარება და შეიძლებოდა თუ არა, და უშუალოდ ეს იმ თანხებში, პრინციპში იმ თანხებში მოხდა რიყო ამის გაყიდვა, რომ შემდეგ თუ რეაბილიტაციას არ ექვემდებარებოდა ახალი ტიპის რაიმე შენობა ნაგებობა მე. მოგახსენებთ, რომ გითხარით თანხა მისი რაც იყო 2014 წელს, ამას ემატებოდა 3 წლიანი ცოტა დაემატებოდა კიდე, მაგრამ თავი რა არის? ეს სტადიონის ბალანსი არ არის, ეს არის ქალაქის მერიის ბალანსი, მუნიციპალიტეტის ბალანსი. და მუნიციპალიტეტმა გაყიდა, გამოიტანა აუქციონზე და გაყიდა. ამაში მე რაშვაში ვარ? გამოიტანა მუნიციპალიტეტმა ამორტიზირებული შენობა. ანუ თქვენ ამბობთ და მიგვანიშნოთ, რომ ამ კითხებით ქალაქის მერს უნდა მივმართოთ და არ ამ შემთხვევაში თქვენ ინფრასტრუქტურის დირექტორს მამუკა გოგუაძე. კარგი, მე ბალანსი რო დაცული იყოს ახლა გადაცემაში, მინდა შემდეგ კითხვით ბესოსთან განაგები. კი, მაგრამ ესე დავამატებ, რომ ეს იყო აუცილებელი, რომ ეს ამის დემონტაჟი უნდა გაკეთებულიყო, რომ ახალი გაგვეკეთებინა. კარგი, დიდი მადლობა. ვესო, მე თქვენ ძანებით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი პარტიის, რომლის გაყოფაც მოხდა. და დღეს აი თქვენი ყოფილი კოლეგები, რომლებიც არიან ევროპულ საქართველოში, ძალიან ღიად საუბრობენ იმაზე, რომ ისინი არიან ერთადერთი ძალა, რომელიც არის ხელისუფლების ალტერნატივა და ძალა, რომელიც აუცილებლად შეძლებს იმას დაანახოს ნებისმიერ ამომრჩევას, რომ მათ შეუძლიათ ქვეყნის გადარჩენა და იმ საქმეებზე დაყნობით, რაც მათ წინა ხელის ფლებაში ყოფნის დროს უკეთებიათ. ნუ პრინციპში ამას მიანიშნებენ, რომ მათ უნდა იცნობდეს ამორჩეველი, როგორც საქმის მკეთებელი ძალა და ძალი წარმომადგენლები გისმენთ. რა მდგომარეობაშია ნაციონალური მოძრაობა, როგორი არის ამარჩევნებზე თქვენი შანსები? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. განახლებული ნაციონალური მოძრაობის სახელით ვამბობ ჩვენ იმას, რომ არანაირი პარტიული გაყოფა არ მოხდა და ეს იყო ადამიანების გუნდი, რომლებმაც საკუთარი შესაძლებლობა ამოწურეს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და წავიდნენ პარტიიდან. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას გვაქვს გამოცდილება, უნარი და ცოდნა ქართული ოცნებისგან განსხვავებით და კომპეტენცია, რომ განქალაქს
საერთოდ ქვეყნის მასშტაბით ავიღოთ პასუხისმგებლობა ხელში, ხალხთან ერთად და მართოთ და ხალხი სასიკეთოდ გავაკეთოთ. ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რომ დღითი დღე ამ მართლობის, ამ ოცნების მართლობისგან გამომდინარე ქვეყანა მიდის უკან, არის სოციალური პრობლემები, უმუშევრობა, კრიმინალი, რისი აღმოფხვრას ვერ ხდება და გადასარჩენია პრაქტიკულად ჩვენი ქალაქიც. და მიმართავ ყველა უზურგეთელს, გავერთიანდეთ ამ ქალაქის გადასარჩენად, ვიზრუნოთ ამ ქალაქზე და თქვენ ხუთ დღე დარჩა არჩევნებამდე და ეს გადაწყვეტილება იქ არის თქვენზე, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს უზურგეთში მოხდა სტიქია. არავინ არ მისულა ამ ადამიანებთან, პირდაპირ ვამბობ, და არ უთქვია, რომ ამოიჩნდეთ დახმარებას. იქნება ეს პრობლემები აღმოჩნდა. ხა, თუმცა ის რომ საგანგებო შტაბები მუშაობს ამ შემთხვევაში და ხდება ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების გასვლა. პოლიტიკური შტაბები მუშაობს, რომლებთანაც მიდიან და ეუბნებია, რომ კოორდინატორება დაიყვანა და მისცემენ ხელფასებს. ეს არის დღევანდელი რეალური მოცემულობა. ჩვენ ვიყავით გიბოროდოვის ქუჩაზე, ადამიანებს დაუტყორა სარდაფები და არავინ არ მოსულა და ეს ადამიანები წერილობით მუნიციპალიტეტს ცხოვრობენ, რომ მოხდეს სანიაღური არხის გაკეთება. რისი გაკეთებას არ ხდება და იქ მიდიან მხოლოდ დღეს ყველა სოფელში ზედაბაში და ეუბნებიან, რომ თქვენ იქნებით მხოლოდ კოორდინატორები და აქედან გამომდინარე მიუმართავ ყველა უზურგეთელს, გამოართვან ის კუთვნილი, რასაც პირდებიან ოცნების წარმომადგენლები, ჩაეწერონ თუ გინდ კოორდინატორებად, ეს არის მათი თანხები, აიღონ და მისცენ ხმა რეალურ ზალას, რეალურ პიროვნებებს, ვისაც შეუძლია მათი პრობლემის მოგვარება. და ანუ თქვენ მოუწოდოთ ამორჩეველს რას? რომ ქართულ პირველ რიგში ხას უსვამთ იმას, რომ ხდება ამორჩევლის მოსყიდვა? ამორჩევლის მოსყიდვა ხდება, სტიქია არის დღეს ოზურგეთში და თქვენ მეუბნებით, რომ შტაბები შეიქმნა და შტაბების ნაცვლად შექმნილია მათი პარტიული შტაბები, სადაც ადამიანებთან მიდიან და კოორდინატორებად და თანხებს თავაზობენ. ეს არის დღევანდელი რეალური მოცემულობა, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანებს ჩამოეშალათ სადარბაზოები ბეორგან. არის სახლები გაქანდა, ანუ მეწყერული მეწყერები. კი ბატონო, მეწყერულ ზონებზე საუბრობთ. ანუ დაეტბორათ საყანე ფართობები პრაქტიკულად სუფსის პირას, სადაც საყანე ფართობები ითესება მელექედური სილაური ბაილეთი განადგურდა ნათესები და იმ ადამიანებთან არავინ არ მისულა, რომ ეთქვა, რომ თქვენ აგინაზღაურდებათ ეს ზარალი პირიქით. წინა სტიქიაზე ამბო? აი, ეხ დღევანდელ სტიქიაზე პრაქტიკულად არის მოსავალი ნათესებში სიმინდის კულტურის ხრევ, სადაც განადგურებულია დღევანდელ სტიქიამ და არავინ არ მისულა იმ ადამიანებთან და არ. ხო, მაგრამ ესო ეხა რაზეც შენ საუბრობ? ეს ყველაფერი გაძლევს თუ არა თუნდაც იმის იმედს, ან გაქვს თუ არა იმის მოლოდინი, რომ ეს ამომრჩეველი არის დღეს ხელისუფლებაზე იმდენად განაწყენებული, თუნდაც ყველა იმ ფაქტის გამო, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, რომ ისინი ოცნებას უარსებდნენ ამარჩევნებზე. ანუ ამის თქმა გინდათ თუ უბრალოდ ხალხს უსვამთ იმას, რომ ხელისუფლება რაღაცას ვერ აკეთებს კარგად? ხელისუფლება არის დაშინების გზაზე გადასული და ეს თქვენს, თქვენი გაზეთების მეშვეობით ყოველდღურად თითქმის ვრცელდება ინფორმაცია ქართულ ოცნებას და მის წარმომადგენლებს, სოფლის წმუნებული იქნებიან, დეპუტატების კანდიდატები იქნებიან თუ მათი შტაბის უფროსები, პრაქტიკულად ყველა სოფელში, დაბაში თუ ქალაქში დასაქმებული ადამიანები, ეს იქნება ბაღის თუ სკოლის თანამშრომლები, პრაქტიკულად სოფლის ქვეშ და ძალიან ცდილობენ, რომ მიიღონ მე დაგიბრუნდები თქვენ შემდეგი კითხვით, ბატონ მამუკა, მე თქვენ მინდა ეხლა გკითხოთ. პირველ რიგში მინდა უპასუხოთ ამ ბრალდებებს რეალურად, რასაც ოპოზიციური, არამხოლოდ ამ შემთხვევაში ჩემი გადაცემის სტუმარი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, არამედ ოზურგეთში უკვე ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, რომ ხდება იმ ადამიანების დაშინება, შანტაჟი, მე არ ვიცი მოსყიდვაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ვინც არიან სხვადასხვა სამსახურებში დასაქმებულები. დღეს ყველაზე მთავარი რა არის? ანუ დღეს ამ დონეზე გაუჭებდა ქართულ ოცნებას, რომ თუ რაღაც ესეთ ერთგვარი ძალისმიერი მეთოდები არ იქნა გამოყენებული, იგივე შანტაჟი, იგივე მუქარა, სხვა შემთხვევაში მას შანსი აღარ ჭება გამარჯვების? ვიპასუხეთ. მე დეპუტატობის კანდიდატი ვარ ქალაქის ცენტრში და ფესოს ბრალდებას ვერანაირად ვერ მივიღებ, რომ დეპუტატების მხრიდან ხდება ადამიანის დაშინება, ამორჩევლების დაშინება და ჩვენ კოორდინატორებად ვიპასუხებს, ნიშნავთ რაღაცის გამო. კოორდინატორები დანიშნული არის უკვე, საყვაოზე მეტი არის დანიშნული. რომლებიც საკმაოზე მეტი რას ნიშნავს ეგ? როგორ არის საკმაოზე მეტი დანიშნული? ძალიან დიდ ქუჩაზე, სადაც ერთი კოორდინატორი იყო, თქვა არის ორი, შეიძლება იყოს სამი. ანუ ვიჩერდეს დიდ კოორდინატორებს, რომ ხელფასი გადაუხადოთ რეალურად, მაგას მეტყველებ თქვენი საუბარი ახლა. ახლა მომიწვიეთ, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე. მე როგორც ვამბობ, ისე უნდა გაიგო შემოგესურნა და შენ როგორც გინდა ისე. ისე თუ გაიგებს თქვენი ნათქვამი. შენი ნათქვამი არის ისე, როგორც მე ვამბობ. ეს არის თქვენი ინტერპრეტაცია. მე ვამბობ არავითარი მოსყიდვა არ მიწდა, ერთი მაგალითი მოიყვანეთ, რომ ვინ მოისყიდა ვინ. ეს არის ზეპირსიტყვიერება, მესო.
მე პატვის ვქცევ თქვენ, მაგრამ ასე ზეპირსით თქვენებით უბრალოდ. თქვენ უნდა მოიტანოთ მაგალითი, სად მოიკიდა? აი მე ვარ დეპუტატობის კანდიდატი. არა, ვცდილობთ რომ მოისყიდოთ. არა, ეს მე ვცდილობ. ვცდილობთ, აბა რას ნიშნავს ეს? ერთი დამთავრები ბესო. მე მოთმინები თქვენი საუბრისა. მე მოთმინები გისმენდი ბესო, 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 მისკენ. მე მოთმინები გისმენდი. თქვენ თქვით დეპუტატობის კანდიდატები აშინებენ ხალხს. მე ვარ დეპუტატობის კანდიდატი. ერთი კაცი მომიყვანე მის შევაშინე. არა, ეს არის ფული. არანაირი ფული არ არის. თქვენ კონკრეტულად ქართული ოცნების წარმომადგენლები ეს ყველანაირი ყველა ზოგადად საუბრობთ თქვენ. ზოგადად არა, თქვენი გუნდი არის ეს ბიჭების მასშტაბით სადაც ცილოს იქნება სკოლის, ბაღის თანამშრომლები, აიძულებთ მოგიტანონ ათკაციანი სიები და იმიქიდან ერთი თუ არ მოგიტანენ განთავისუფლებთ სამსახურიდან. ეს არის ჩვენ ორი ხო ვართ, ხან ერთმა უნდა ისაუბროს და ხან მე. კი ბატონო, კი ბატონო, არ ხო მაგრამ ახლა არ გამოვა ესე ორი. კარგი ბატონო მამუკა. კი ბატონო, უპასუხეთ. ეს ერთი წუთი თუ შეიძლება, ბატონო მამუკა პასუხობთ იმაზე, რომ რეალურად ხდება თუ არ ხდება და მე ვეუბნები რომ თქვენ როგორც წინა დებატებში იყო მომეცით ის მასალა ის დამადასტურებელი რაიმე რომ მე მივედი და მოვისყიდე ამორჩეველი ეს არის ბრალდება უკვე ესო ასე არ შეიძლება ამიტომ ბრალდება კონკრეტულად ულებიდი და ამორჩეველი უკარო აი ეს ასე იტყუებიან და ხმა არ მისცე ამათ მომეცით ხმა მე ბატონო მამუკა ამორჩეველი აკეთებს ორი ხედავს რა თქმა უნდა გააკეთებს მე ხო ვიცი ისიც ვიცი რომ გამარცხებ მე ვიცი ესო რომ უნებულიყავს ნაციონალური მოძრაობის წევრები ქართული ოცნების სახელით მიდიან და ამას აკეთებენ რასაც ჩვენ ამბობთ ახლა ბარი არ ჭირდება ნაციონალური მოძრაობის ქართული ოცნების სახელის გამოყენება იქიდან გამომდინარე რომ მე ჩემი თქვით ესო გამორიცხული არა არა გამორიცხული არა ამისი ფაქტები გააქვთ ბატონო მამუკა ნაციონალური მოძრაობა ამის ფაქტები არსებობს რის ფაქტები ნაციონალური მოძრაობა რომ ოცნების სახელით აშენებს აი ეს ზეპირსი ქვეყნება ეს არანაირ ზეპირსი ქვე თქვენ ამ თქვენ ხა ეჯიბრებით ერთმანეთს იმაში რომ ბატონო მამუკა ეს არის მხოლოდ ზეპირსი ქვე ზეპირსი ქვე მაგალითი მომიყვანე კონკრეტული ესო ეს არის ზოგადად პოლიტიკურ მოვლენებს და ცხოვრებაში არ უყურებთ არ აკვირდებით ტელევიზიებს იქიდან გამომდინარე ყოველ ურად არის გადაცემები ეს იქნება კურიერი ქრონიკა რომ თქვენ ქართული ოცნების წარმომადგენლები როგორ აშანტაჟებთ როგორ მოსყიდვას უკეთებთ ბაღის სკოლის თუ სხვა ადამიანებს ეს არის რეალური მოცემულობა დღემდე ამას თუ გეექცევით თქვენ და ნუ უცხო მე სახელი და გვარი ესო არ არსებობს ამისი ადამიანები შეთქული არა ჩვენ სადღაც გაიგონ ტამბურში ხوار გაიგონია რა ეს ამბავი მაგარია სახელდე ან ავტობუსში ხوار გაიგონია გრეთები ლაპარაკობენ თქვენი წარმომადგენლები შტაბის უფროსები ყველგან მთელი ქალაქის მასშტაბით მე გავს შტაბის უფროსი კახა არა თუ აბიტარი რა ის სახელიც არ გახსოვთ ხედავთ ჩემი მეზობელი ჩემი მეზობელი აკეთა გამომწირარე ხა ჩვენ ასე უნდა ვისაუბროთ და შანტაჟებს შანტაჟებს და კარგი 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 მოდი თუ პროსეს ესე იგი ასე იაფასიან საუბარი ზე გადახვალა ესე ძალიან იაფასიანი რა იმდენად იაფასიანია რომ მე ბატონო მამუკა ბატონო მამუკა ისმე ბატონო აცი ვერ მეუბნები ბესო ვინ გააკეთა მეთქი მეუბნები რომ ვიკაცა გააკეთა ავაზობთ და თქვენი მერობის კანდიდატის ბატონო მამუკა ეხა თუ შორს რო არ წავიდეთ პირადად ბატონი ბეგის 2-ზე ის ასე მოსახლეობაში ჩვენ თან მოვიდა ბატონო ბეგი ჩემს მანქანაში თავის შტაბში იყო შეხვედრა ჩაჯდა და დამიწყო თანხებზე საუბარი დაიწყო 10000-დან შემდეგ გავიდა რაღაც თანხებზე და მისამართი შეეშალა მე მას უთხარი და შეხვედრა იყო დაბანასაგერალში ერთი ამბავე ხა ბატონო ერთი ამ ფაქტი ხო ძალიან ძალიან ფაქტი ხო გინდოდა ალბათ ბეკლასიონზე გახსნებს მაგაზე პასუხი თუ მოვიდა ახლა მე მეჯობა მაგამბავი წარმოიგინეთ ბესო იცი რა არის საინტერესო თქვენ პატარდა დონეზე რა მდგომარეობა იქნება მიმიხვდეთ ახლა კარგად ხო გინდოდა ბესო იცი რა მაინტერესებს ეხა თქვენ რაც თქვით ეხლა და ბეგისიორიძის მისამართით რაც გააჟღერეთ ეს იყო მხოლოდ ბესო ქათამაძის მოსკიტვის მცდელობა თუ ეს იყო უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობასთან რაღაც სიტუაციის დალაგება ოღონდ ბესო ქათამაძის ხელით რაზე იყო საუბარი არა მე არ ვიცი ეს რეალურად იყო თუ არ იყო მაგრამ უბრალოდ მინდა რომ კითხვა დაგისვა მასთან დაკავშირებით ადამიანი რომელიც ეთქვის ერთ ყოველს და ამას იცის ვინც მიცნობს მე ყველა დაგიდასწორებთ ამას ეს იყო ნამდვილად რეალობა ბატონი ბეგი ნასაკერალში შეხვედრაზე სრულიად შემთხვევით შევიდა ჩემს მანქანაში რომელიც იყო დატოვებული სოფლის ცენტრში თავის შტაბის წინ აი ცი უფრო კონკრეტულად გითხარით ცოტა გაუბრობთ ამ ფაქტებზე ბატონი ბეგი როდესაც გადაეწურა იმედი რომ ნამდვილად წააგებენ ისინი ნასაკერალში არჩევნებს მოვიდა ჩემთან და მითხრა რომ მას ნაციონალურ მოძრაობაში ყავს მეგობრები ეხა პოლიტიკური მეგობრები ვის ყავს და ვის არა მე არ მაინტერესებს და ბეგის ორიძეს ვის ყავს
მიეთავს მეგობრები, ეგეც არ მაინტერესებს, მაგრამ შენ ამის შემდეგ მან დაისყრო უჩირს, თურმე ბატონი კონსტანტინე იმარჯვებს და დაიწყო თანხებზე საუბარი და მეუბნება, მაგრამ მისამართი შეიძლება ეს არის რეალობა თელმა კალაკმაიცის და თელმა დავამიწყო. ხო, ანუ ბესო, ეგ თანხა იყო თქვენ როგორც ამბობთ, ხა შემოთავაზება იმით, რომ ნაციონალური მოძრაობა დახმარებოდა თუ უბრალოდ ბესო ქათამაძეს უნდა დაეთმო ნასაკირალი და ამას მოყვება ის კითხვაც, რომ ნასაკირალს და არც არავის არ დაუთმოს და არ ვაპირებ მე პოლიტიკურ ეგეთ წოდებულ ვაჭრობას, იქიდან გამოდინე მას უთხრა, რომ მისამართი შეეშალა და კარგი, გასაგებია თქვენი ვარი ბეგისიორიძის მისამართი, მაგრამ ნასაკირალს არ დათმობს ბესო ქათამაძე. ნასაკირალი თუ დათმობს ბესო ქათამაძეს, მე ამ კითხვის თქმა მინდა, თორემ თქვენ შეიძლება სურვილი გამარჯვების ქონდეს, მაგრამ როგორი არის სიმბოლური ადგილობრივების განწყობა? როდის მოხდა ეს ფაქტი? როდის მოხდა ეს ფაქტი? 5 დღით ადრე ვსაუბრობ, არ ჩამოვიდა მე ვამბობ, ეს ჩვენ დამაჯერებლად ბატონციორიძესთან თქვენი შეხვედრის ფაქტი როდის იყო? ბესო, არა, მე არანაირი შეხვედრა არ ქონია თავის ინიციატივით სოფელში. Ну, რაც იყო, რაზეც საუბრობთ, ხა კი ბატონო. როდის იყო ეს? თუ არაპოლიტიკური საუბრები და ვაჭრობა, თუ კი რაღაც კარგი, ჩვენ აუცილებლად შევეცდებით ამ ინფორმაციის გადამოწმებას ბატონ ბეგისთან, იმედია გვიპასუხებს ამაზე. ვეუბნებით ფაქტს. კარგი, ბატონ მამკა, თქვენი თქვენ ვერ ისაუბრეთ შანსებზე. მე მესმის, რომ თქვენ ბრძანდებით კონსერვატული პარტიის წარმომადგენელი, ადგილობრივი ლიდერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ხართ მაინც ოცნებასთან ერთად არის დღეს ეს პარტია და ანუ შემიძლია გითხრათ, რომ მოგერთ ოცნების წარმომადგენელი, ასე დღეს საუბრობ. მე თქვენ კითხეთ პარტიის შანსებზე, თუმცა შემდეგ თქვენი კამათიდან გამომდინარე მე ვერ მომისმენ. მე მომეცა საშუალება, რომ მე. კი ბატონო, მე მაინტერესებს ოცნების შანსები როგორია დღეს. ეხა რაც შეეხება დაშინებას, რაც შეეხება დეპუტატების ჩართვას, აი ამ სიტუაციებში ადამიანების მობილიზება, განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვინც დასაქმებულები არიან საბავშვო ბაღებში, არ ვიცი, ვერ გეტყვი სკოლაში რა ხდება, თუმცა ერთ-ერთი პედაგოგი სკოლის დაგვიკავშირდა და გითხრა, რომ მაგალითად ბახვის თემის გამგებელი მას ემუქრება, მასაც და მის ოჯახსაც, თუ ის კონსტანტინე შარაშენიძის გვერდით დადგება. ეს დევს ჩვენს ვებგვერდზე და შეგიძლიათ ნახოთ, თუ ამ დრომდე არ გინახავთ. რაც შეეხება სოფლის დეპუტატებს, რწმუნებულებს, ისინი ძალიან აქტიურად არიან ჩართულები აი ამ ადამიანების მობილიზებაში, როდესაც არის შეხვედრები ან სჭირდება თუნდაც მერობის კანდიდატს, სადღაც მოსახლეობასთან შეხვედრა სხვადასხვა სოფლებში. კარგი, ეს არის ის თემები, რაზეც უშუალოდ ჩვენ ფლობთ ფაქტებს და ჩვენ შეგვიძლიათ, რომ ამაზე ამ შემთხვევაში ჩვენ მაგოთ პასუხი, რასაც მე თქვენ ახლა გეუბნებით გაზეთმა და ვებგვერდმა. აი როგორი არის თქვენი გადმოსახედიდან დღეს ოცნების შანსები და კონკრეტულად თქვენი შანსი იქ ქალაქის ცენტრალურ უბანზე, სადაც თქვენ იყრით კენჭს? თუ ბატონი ბესო დამთავს ნებას და ბოლომდე მიმაყვანინებს საქმეს, ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, მე მინდა რომ აქ ჩვენ ორთავე უნდა ვისაუბროთ და შანსი ახლა ბესო თუ მართლა ფიქრობს, რომ ნაციონალური მოძრაობა გაიმარჯვებს და ქართული ოცნება წააგებს, მას პოლიტიკასთან საქმე არ ქონია. ეს არის ერთი ცალსახა. ეს პირველი. თუ კი წმუნებული თავის ამომრჩევლებს, თავის ტერიტორიაზე მყოფ ადამიანებს ეტყვის, რომ შეხვედრა არის ქართული ოცნების ლიდერთან, მერობის კანდიდატთან, ამაში გადანაშაულია, მე ვერ ვკვდები ამას. და თუ რას ეტყვის ახლა გლეხს, ეტყვის, რომ შენ აი ყანას არ დაგათესლებ, გაიხსა თუ არ მოხვიდე შეხვედრაზე, თუ რაზე აქვს ობა? არა, მე ვსაუბრობ ბაღზე, დასაქმებულ ადამიანებზე ვსაუბრობ და იქ სხვათა შორის, ბატონო მამუკა, ახლა ძალიან ბევრი რო არ ვიკამათოთ, არიან ადამიანები, რომლებიც პირდაპირ საუბრობენ იმაზე, რომ არის ერთგვარი მუქარის ტონიც. გვახსოვთ ჩვენ ელეგანტში რაც მოხდა ის ფაქტები, იქიდან გამოსული ადამიანები, რაზე საუბრობდნენ პირდაპირ და მუქარა მიდის იმაზე, რომ ისინი დაკარგავენ სამსახურებს. და როგორ დაკარგავენ? ნუ ეხლა ეს რო შევა ადამიანები, აი თქო ფარდის იქეთ, ის რასაც იზამს, რა მის იზამს, ვინ დაიგებს ამას? არა ბატონო მამკა, მე არ ვიცი ხლა ამ შემთხვევაში ჩვენ ნუ ვიკამათებთ ამ საკითხზე, მე გეუბნები რა არის ფაქტი. თქვენ მინდა თქვენგან მოვისმინო რა არის თქვენი შანსი ამ შემთხვევაში? ჩვენი შანსი არის ყველა პარტია ერთად რასაც აიღებს, იმაზებიც აიღებს ქართული ოცნება. ამას პირდები ოზურგეთში. კონკრეტულად ოზურგეთში გაქვთ თქვენ ახლა საუბარი, რომ ეს სურათი? არა, ოზურგეთში ამბობთ თუ საერთოდ? არა, მე თქვენ გეკითხებით, რა თქმა უნდა, თქვენ შანსებზე ვკითხულობ ამას. კონკრეტულად თქვენი შანსი მაინტერესებს და აქედან გამომდინარე, კი ბატონო, პარტიის შანსებზე ვისაუბრეთ? არა, ჩემი შანსი რო გეტყვით 21-ში შვაღამეს. მე თქვენ მინდა კითხოთ აუცილებლად ის, რომ იქ სადაც თქვენ ახლა დეპუტატობის კანდიდატი ბრძანდებით, იმ უბანზე ასევე არის ლევან გელაძე, რომელიც იყო და მოუკიდებელი კანდიდატი, მან ერთხელ უკვე გაიმარჯვა
გამარჯვა წინა თვითმმართველობის არჩევნებში და ისაკრებულოს დეპუტატი არის პრინციპში დღემდე და თქვენი შანსები მასთან შედარებით როგორია და თუ არ ვწდები თქვენ ერთმანეთთან ნათესაური ურთიერთობაც გაქვთ რატომ გადაწყვიტეთ მაინც და მაინც რომ ლევან გელაძეს დაპირისპირებოდით და იყო თუ არა ეს უშუალოდ ხელისუფლების მოთხოვნა რომ ის მათთვის პრინციპში ძლიერი კანდიდატი ამ შემთხვევაში განეიტრალებულიყო მე როგორც კონსერვატული პარტიის თავმჯდომარე დამასახელეს დეპუტატობის კანდიდატად ამ უბანში. რაც ეხება ახლა ლევანის და ჩემი ნათესაობას, ლევანის ბაბუა და ბებია ჩემი იყვნენ თაძმა. მაგრამ პოლიტიკა მე არ იცი ჩვენ ხარ ჩამოვარდით ერთმანეს და არჩევნების შემდეგ ჩამოვარდით. ამიტომ ჩვენი ნათესაობა არ იკარგება. არა, მე აქ ხაზე არ გამისვია, რომ ჩვენი ნათესაობა შეიძლება ამი დაიკარგოს. ჩვენს შანსებს რაც შეეხება, ლევანისაც უამრავი მეგობარი ყავს, მეც ბევრი მეგობარი ყავს. აქ არის ვინ როგორ წარმართავს საარჩევნო პროცესს. მე მგონი მე საკმაოდ კარგად მიყვარს საარჩევნო პროცესი და დანარჩენს გეტყვით 26 წელს. ლევანისთან შედარებით ამის თქმა გინდათ? ვერ გეტყვით ლევანის როგორ მიყვარს საარჩევნო პროცესი, იმიტომ მე მის საარჩევნო პროცესში ვერ საკმაოდ ჩვენი ახლობლებიც ლევანის შტაბში არიან, ასე რომ ვერ გეტყვით. ანუ თქვენ ამ ეტაპზე თქვენ შანსებს არჩევნებამდე 5 დღით ადრე პრინციპში ვერაფერს ვერ აქვს. ვერ გეტყვით, ვერაფერს. დავამთავრე გარჩევნებს, მაგრამ მე ვიცი რომ მე ყველა მოსახლეს შევხვდი, ყველა კარდაკარ დავდივარ, ყველას ვეცნობი. ეს არის ჩემი უბანი ძირითადად, სადაც დავიბადე და გავიზარდე. და ასე რომ მე მგონია რომ რა ვიცი, ნახოთ. კარგი, და ქართული ოცნების შანსებზე თქვენ ახლა თქვით რომ ოზურგეთში ქართული ოცნება აიღებს იმაზე მეტ ხმას, ვიდრე ყველა პარტია ერთად აღებული. და თქვენ ფიქრობთ რომ დღეს ამ მომრჩევლებში ზუსტად ის განწყობა არის ამ პარტიის მისამართით, რომ ისინი უპირობოდ ისევ ქართულ ოცნების გვერდით დადგებიან და ქართული ოცნება მოახდენს კიდევ ერთ ფურორს, მოდი ესე რომ ვთქვა, ამ არჩევნებზე ხელისუფლებაში მოსვლიდან 5 წლის თავზე. აი ამ სოციალური ფონის, ეკონომიკური ფონის და ბევრი პრობლემების ფონზე. საერთოდ ერთი ამბავი არის, რომ როდესაც ამერიკაშიც ასე არის, დიდ ბრიტანეთშიც ასე არის, როდესაც პარტია ერთ არჩევნებს მოიგებს მეორე არჩევნებს, ეტაპობრივად ხალხის ინტერესი ამ პარტიის მიმართ შეიძლება ცოტა მინავდეს. ასე არის ამერიკაში, დემოკრატები იმარჯვებენ ორი მოწვევა, ისინი არიან, შემდეგ მოდის რესპუბლიკელები, ასეა დიდ ბრიტანეთში კონსერვატორები იმარჯვებენ, ლეიბორისტები მოდიან. რა არის ჩვეულებრივი პროცესი არის, მაგრამ მე ვამბობ საქართველოში არის მაგალითები არ გვაქვს, საკმაოდ ხანგრძლივად უძლებს მოსახლეობა. ორი მოწვევა. ესე იყო სააკაშვილი ორი მოწვევა, შეიძლება, მაგრამ ჩვენ ახლა ალტერნატივა მე გეტყვით და დარწმუნებით გეტყვით, რომ ალტერნატივა ქართულ ოცნებას ამ არჩევნებში არ აქვს. რა იქნება 2020 წელს? ვილაპარაკოთ 2020 წელს. ანუ ბესო, დარწმუნებული არის ბატონ მამუკა, რომ ქართული ოცნება ამ არჩევნებში არამხოლოდ გაიმარჯვებს, არამედ იმ შედეგს დადებს, რომ ყველა ოპოზიციურ პარტიაზე ერთად უფრო მაღალს, ერთად აღებულზე უფრო მაღალს. თქვენ რა შეგიძლიათ თქვა? მე ვისმენ ძალიან ბევრ განცხადებას ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებისგან, რომ მოსახლეობაში არის ნიჰილიზმი, რომ ხალხი დაიღალა, ამ მომრჩეველი მუდმივად წუწუნებს, მაშინ რა შეიძლება თქვა ამ შემთხვევაში? როგორ ამერიკაზე არ ვისაუბრებ, ვისაუბრებ ოზურგეთზე, მოტყუებულ ოზურგეთელებზე, სოციალურ მოხსნილ ოზურგეთელებზე, უგზოობაში დარჩენილ ოზურგეთელებზე და იმ უამრავ პრობლემაზე, რაც ოზურგეთში ქართული ოცნების ამ მე-6 წლიანმა მავნებლურმა მმართველობამ შექმნა. და ძალიან ცდებიან ესენი, თუ ამის იმედი აქვს კიდე, რომ ქართული ოცნება და მისი მერობის კანდიდატი ამარჩევნებს მოიგებს. ესე ვერ იქნება. არის ბატონ მამგას მეორე კანდიდატი შესაძლებელია. ესენი აუცილებლად დამარცხდებიან მათი მავნებლურ მაფიოზურ კორუფციული კლანებთან ერთად ამარჩევნებზე. ბატონ მამგას მე ვეუბნები ამას და ესე იქნება 21-ში აუცილებლად. ბესო, ანუ ამის თქმის საფუძველს გაძლევთ თქვენ ამ მომრჩევლებთან შეხვედრები, თუ ეს არის უბრალოდ თქვენი ბესო ქათამაძის მოსაზრებები ამ შემთხვევაში, რომელიც აფასებს ადამიანს თითქმის ყველა სოფელში კარდაკარზე და კონკრეტულად ვიცი რა პრობლემები აქვს იმ ადამიანებს. რისი უნარის და ამის მოგვარების იმედი არა აქვს ქართულ ოცნებას და იმ ადამიანებიდან გამომდინარე ვამბობ, რომ ქართული ოცნება და მისი მერობის კანდიდატი აუცილებლად დამარცხდება ამ არჩევნებში და მათი დამაჯერებელი ეს გამომეტყველება, რომ ისინი აუცილებლად გამოიმარჯვებენ, ეს არის მცდარი, იქიდან გამომდინარე, რომ მათ არანაირი გეგმა არ აქვთ,
არანაირი ხედვა არ აქვს თუ რას თავაზობენ ამ 4 წლის განმავლობაში ოზურგეთელებს. ერთი ხედვა თუ აქვს ბატონ მამუკას დამისახელოს რას თავაზობთ ოზურგეთელებს, რომ თქვენ იგებთ ამარჩევნებს როგორ თქვენ ამთან დამაჯერებთ. რომელი კუთხით გინდა რომ ერთი კუთხით რა კუთხით არ ვიცი ახლა თქვენ რა კუთხით თუ გინდა სტადიონის კუთხით ისაუბრეთ რომ ხელისხელურ საფარიანის სტადიონი უნდა აშენებულიყო იმ გაყიდული რაც დაჩაჭრეს თუ დაჭრეს თუ რა უკნეს არ ვიცი ახლა კონკრეტულად იქ შენდება პროექტი არის დესო ესე იგი მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი არა მე კონკრეტულად კითხულობდი კიდევ ერთხელ დავწმუნდი რომ ქართულმა ოცნება აი თელ ქუჩაში ოზურგეთს აუბრებ. თელი მასში ქალაქში რომ დააგოს ლალის თულიანი გზები. და აი ნასაკირაში არ იყოს გაკეთებული რაღაცა ერთი პატარა ასფალტი. ნასაკირაში შუაში ოზურგეთს აუბრებ კონკრეტულად. ეს ვადრაოთ ერთი წუთი მაინტერესებს მანკას. შევთანხმდეთ უნდა რომ მეორე ხმაში მე საკმაოდ მაღალი ხმა მომდის და შევთანხმდეთ რომ ესე გავაკეთოთ რომ ხო შევთანხმდეთ ისე ვისაუბროთ რომ აი აი ეს ნასაკირაში არ არის გაკეთებული ეს რა გვინდოდა ამასი თქო ოზურგეთსაც აღარ აბა რა გინდა შენ ოზურგეთში რა არ გაკეთებია გაკეთებიათ ნამდვილად გეუბნები და ქალაქს არ გაკეთებიათ გასაგებია მაგრამ რა გაკეთებია ქალაქში ის ხარ რას თავაზობ მოი მოიცადე ახლა რა გაკეთებიათ გეტყვით ბატონო მაგუდა რა არ გაკეთებიათ ცი 3 მილიონი ნახევარი ბრუჟის გასწორხაზონებას რო გაუკეთეთ და დღეს ის წყალმა წაიღო და რო გეუბნებოდნენ ექსპერტები რომ მეტრო 10-ზე ქვემოთ არ დაუწიოთ ნაპირს სიღრმეო ეს მაინც გააკეთეთ და იქ საფრთხე შეუქმნით ეკადის ეკლესიას და იქ სასაფლაოებს ეს გააკეთეთ თქვენ. აი ესაა თქვენი გაკეთებული და გავიდეთ ახლა დღეს ბურჟუჟის ნაპირზე და რამ მომნებლობას გააკეთა ქართულმა უცნება მიგჩანს თვალნათლი. ეს არის ფაქტი. ეს რა თქმა არ მეხება. არა, თქვენ მოცნები კანდიდატებს კანდიდატი რო არის ეს კითხვა მე მეხება თქვენ და დაფასვა გეუბნები და დაკავშირება. რა არის გაკეთებული და რაც გააკეთეთ. რა არის გაკეთებული მაგრამ შეასაპირებთ რომ რას პირდებით ოზურგეთელებს. რას პირდებით და ყველა ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთებას რომელიც აუცილებელი და პრიორიტეტულია. ახლა მომისმინე, ერთ-ერთი მათგანი აი წყალზე რო საუბრობდა, სულ ტრიალებს ეს წყლის, ეს არის გაბიონების მოწყობა. ახლა მომისმინე. რაც არ უნდა მოხდეს, ხო? ქართული ოცნება მაინც გამოიმარჯოს და პრიორიტეტებს ქართული ოცნება დააწესებს, არა ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა, როცა პრიორიტეტებს განსაზღვროს, მაშინ თქვენ იქნებით ხელისუფლებაში. უკვე ხო იყავით ესო? ხელი ეს არის ადგილობრივი მმართველობის არჩევნები. ხო, თვითმმართველობაში რო ხვალ. ხო, ნახართ ხელისუფლებას, თქვენ ცდილობთ რომ მოხვიდეთ ხელისუფლებაში, ბატონო მამუკა. ეს არის თვითმმართველობის არჩევნები და 21 ჩემდე უნდა იყოს არ მე აგეს ალბათო ძიას როგორ? ერთი თვით ესო, ერთი თვით ბატონო ძიას რომ არჩევნების შემდეგ თუ ჩემი სიტყვა გამართა, მომბრძანდეთ აგერ და ისე. თუ არა მე ბოდიში მოგიხდი რომ აფწოდია, რაბერიმე და საერთო წავა. ბატონ მამუკა. მე ვიცი, ხალხის გამოკითხვა ვიცი. ბატონ მამუკა. აი ეგ არის ძალიან საინტერესო, რა თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ ხა ჩემს გადაცემაში ბესო ერთი წოდით, რომ რაც არ უნდა მოხდეს ქართული ოცნება მაინც იმარჯვებს. დია. რაც არ უნდა მოხდეს ჩემი ხა მე საკაცავა. იცით რა არის აქ ერთი წუთით? იცით რა არის აქ ჩემთვის პირადად საინტერესო? როდესაც ოპოზიცია ხდება ხალხს, რომელიც არის უკმაყოფილო, რომელიც არის იმედგაცრუებული, რომელიც არის განაწყენებული, ქართული ოცნება ხდება საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც არის კმაყოფილი. ხა შეგიძლიათ ორივე მხარემ გამარკვიოთ იმაში, რომ ან თქვენთვის სად არის ესე გამოწერილად ყოველთვის კმაყოფილი არ მომრჩეველი და თქვენ ყოველთვის როგორ ნახულობთ უკმაყოფილო ამორჩეველს, თუ კი ბატონი მამუკა ამბობს მაგალითად, რომ კმაყოფილია საზოგადოება და ეს აძლევს იმის იმედს, რომ ქართული ოცნება კიდევ ერთხელ მოვა ხელისუფლებაში. პირველ რიგში თქვენ მინდა ამაზე მიპასუხოთ. რა კატეგორიის ადამიანი არის დღეს კმაყოფილი სხვა თუნდაც ქვეყანაში არსებული სიტუაციით? ვერ მეტყვით რომ ესენი არიან სოციალურად შეჭირებული ადამიანები. თუნდაც მიმღები აი ამ ფულადი შემწეობის, მით უფრო არ იქნება, ვერ მიმღები, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ბაზიდან ამოაგდეს. საერთოდ ვერიდებოდი ამ ადამიანებს. ვერიდებოდი რომ ძველის გახსენება არ არის ჩემი ესე, რომ აუ შენ აი ახაც გახსოვსი რომ გააკეთე, მაგრამ იძულებული ვარ ახლა. კი ბატონო, ისმენთ. ესო მესე გააკეთა რომ მაინც უნდა გავიხსენო. არჩევნების პერიოდში არის ეს ტექნოლოგიური არჩევნების ტექნოლოგიური რაღაცა ფინტი, ასე თავარქვათ, რომ ხალხის მოსკიდვის მიზნით, ჩაულებრივი მეთოდია, რომ ისევე შეჭირებულად არ არის ადამიანი შეჭირებული თუ არ არის გაჭირებული თუ ვისაც არ ეკუთვნის უბიცე, იმას მიცემენ დახმარებას. ეს დახმარებები მოეხსნა ახლა ამ ხალხს. ეს არის განაწყენებული ხალხი ბატონო ბესო, რომელსაც თქვენ ნახულობთ. აბა მითხარი ახლა გლეხმა რა გააკეთა? აიგეთ შარშან და შარშაწი ყველაფერი რომ აი ბიჭო ყანებს თესავენ და არ უნდა ყანას და რატოდები ნამბულს და მინებობდა მაგასო ყანს და თესავენ კი თქვენ როცა ვაუჩერებს აძლევდნენ ძალიან ძალიან
ჩვენგან განსხვავებით ბატონო მამუკა, თუ რამე საკეთებს ქართული ოცნება? დია, ეს შემიძლია ვთქვა, რომ თუ რამე კარგს საკეთებს, რომ კარგს საკეთებს. აბა რა საკეთებს? საიდან მოიტანეთ რა? რა საკეთებს კაცს? კარგს ვერაფერს ვერ აკეთებ. აბა ეხლა რა სამბობ? რა საკეთებდი? ის აბა რა სამბობდი? რა ახლა რა სამბობდი? კარგი იყო. რამე სა კარგი იყო ის, რომ აძლევდით გლეხს იმ გაჭირვებას. აბა არ იყო კარგი რომ სოციალურ დახმარებას და წაართვით. ეს რომ სოციალურ დახმარებას აძლევდით გლეხს. რა სამბობდი? რაც ქონდათ და წავარდით. რომელს წავარდით? რომელსაც არ ეკუთვნოდა. რომელსაც ეკუთვნოდა. ჩვენ გავიდე. რომელსაც ეკუთვნოდა. ბატონ მამიკა, ერთი წუთი ბესო. ერთი წუთი ხაკავს. ბატონ მამიკა. არა, ნუ ჩამითვლით ეხლა მე ერთ ერთ შემთხვევაში ვერ გამოდგები ხამ შემთხვევაში ბესოს ადვოკატად, მაგრამ რა შეიძლება სოციალურად შეჭრებულ ადამიანს, თქვენ იცით რომ ჩვენ ჟურნალისტები ვართ, ყოველდღიურად თითქმის გვიწევს ამ ადამიანებთან შეხვედრა. აი, არაერთი ინფორმაცია, თავისი ფოტო მასალით, თავისი ვიდეო აუდიო ჩანაწერით გაგვითავსებია ჩვენს ვებგვერდზე, სადაც უკიდურეს მდგომარეობაში მყოფი ოჯახები დარჩნენ სოციალური შემწეობის გარეშე და ძალიან ცუდია. ვერავინ ვერ უხსნის ამ ადამიანს, ეს იმის საპასუხოდ ბატონო მამუკა, რა თქვენ წეღან თქვით, რომ ეს ის ადამიანები დარჩნენ ხო ამ ფულადი შემწეობის გარეშე, ვისაც ნაციონალური მოძრაობა ხმების სანაცვლოდ და ისინი არ იმსახურებდნენ ამას, ამაში ვერ დაგეთანხმებით. უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ, რომ თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ აი იმ მას ოჯახების მდგომარეობას, იმ ადამიანების მონაყოლს, ვინც დღეს უკიდურეს მდგომარეობაში არიან და დარჩენილები არიან სოციალური დახმარების გარეშე. ეს უბრალოდ ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია მაგისანა ფაქტები როცა არსებ და იასებებს, შეიძლება აბა თქვი არ იყვით თქვენ, ეს არის ძალიან ცუდი, მაგრამ ამას მასიური ხასიათი რომ არა, ამასაც კი ნამდვილად მასიური ხასიათი აქვს ბატონ მამკა, ნამდვილად მასიური ხასიათი აქვს, იმიტომ რომ გურიის მასშტაბით ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ არაერთი ოჯახი გაგვიშუქებია მათი პრობლემები და არიან კიდე ადამიანები, ვისაც ჯერ არ მოუმართავთ ჩვენთვის და ჩვენ უნდა მივიდეთ ჯერ, უბრალოდ მოგმართეს, მაგრამ ჯერ არ მისულართ და აუცილებლად ამ დღეებში წარჩევნების შემდეგ ჩვენ იმ ოჯახების მდგომარეობასაც გავაშუქებთ, რა თქმა უნდა. კარგი, მოდით ამ თემას რომ ამ თემიდან რომ სხვა საკითხებზე გადავიდეთ. ეხლა თქვენ ამბობდით, რომ ქართული ოცნება რას აღარ აკეთებს ოზურგეთში. შეგიძლიათ გვითხრათ რა გააკეთეს ამ თუნდაც სამი წლის განმავლობაში რა გააკეთა ოზურგეთში? შეგიძლიათ, კი ბატონო. კარგი. კი ბატონო, აგერამაც წამოვიღე, ველოდებოდი ამ კითხვას და მე მხოლოდ შემს რაიონზე შეიძლება რომ ქალაქზე შეიძლება რომ ესე იგი სრულად ამორტიზირებული არხების რეაბილიტაცია განახლება. ქუჩებით ჩამოთვალო? არხებზე ამორტიზირებული ტროტუარების რეაბილიტაცია. სამეცნიერო არხებზე საუბრობთ? ტროტუარების რეაბილიტაციაზე. კი ბატონო, ტროტუარების რეაბილიტაცია. შეიძლება? ეს გამოვიდა ოფიციალური ინფორმაცია იბაზურის სამსახურიდან. კი ბატონო, ჩამოთვალეთ. ჩამოთვალოთ. ერისთავის ქუჩა ჭავჭავაძე აღმაშენებელი აბაშიძე გაბრიელ ეპისკოპოსი. განახლებული ობიექტები ქალაქში. ცენტრალური სტადიონი, შეიძლება ვთქვა, ცენტრალურ სტადიონზე რა გაკეთდა? სკამები დაამონტაჟეთ, ხოლო ზირ და ჯარჩი რაც იყო, კინები მოჭარეთ და გაკეთეთ. აი, ესე იგი ბესო. ისა თქვენ იქ. ბესო, ეს იგივე ამას ყოფილი სტადიონის ხელმძღვანელი გამაში მდებთ თქვენ ბრალს. აი, ყოფილი სტადიონის დირექტორი ზამ. თქვენ დაადასტურეთ რომ გაიყიდა ისო. ჩვენთან ერთად საუბარში. ბესო, მომისმინე. ესე იგი, ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი და ამასაც აქვს თავისი საზღვარი. სტადიონის დირექტორი რომ მდებს, ხო, სტადიონის დირექტორი ამ საქმეში ფეხბურთელობის თამაში კი არა. თავი კი არა, ნუ ფეხბურთი თამაში იცი. ხან არ ვიცი თქვენ, ჩვენ ვერ მოგვიწონთ ფეხბურთი უნდა ითამაშოს. მოგვიწონთ. ხო კი, იგი მაგაში მდებს რა, ის რომ ფეხბურთი არ გითამაშე და ბურთი არ გაგიგორები და აყევით ეხლა ესენი, მაგრამ ის თქვენიანი არ არის მაინც. სხვა შენ მოგადგება, მაგრამ შენ ხომ დაიწყე რა არის მართალი. არ გინახავს შენ მეტიას გულიგორები, ზო მეგეთვე შენ. როცა საქმეა გასაკეთებელი. არ მისმენდესო, არ მისე მოსმენის კულტურა არა გაგდესო. არა გაგოსები კულტურა, ეს არის კულტურა გასწავლა. ასე იყო. ეს ადამიანი ხარ და მე არ გასაკეთებელი. ეს იყო, ეს იყო ბესო, შე პრობლემი ხარ სვენგალიზმი. სვენგალიზმი არის ადამიანი რომელიც აიძულებს სხვას რომ ისნაირი იყოს და ეს არის სვენგალიზმი. კარგი, ბატონო მამიკა, კარგი. აკა მომისმინე. მე მომისმინე. კარგი, ბესო, ვატრო. მე მომისმინე. იმიტომ რომ არახარ კომპეტენტური შემო შვილო, შვილები ყავს შეხელ ამაში, არახარ კომპეტენტური და ის კაცი რაზედაც მე ბრალდებ. ხო გინდა გული? კარგი, და არ არის ეს ადამიანი. არა, სიტყვები არის სხვა ბატონო მამუკა და თქვენ რაც თქვით გადაცემის დაწყებაში რომ ის მოიჭრა და გაიყიდაო. ამა ეს გითხარი. კარგი, თუმცა იყო და წაიგენ ძალიან კარგი იყო. ახალი უნდა დამოხვარდეს. მოხვარდა სტადიონის ისტანხები? რატო უნდა მოხვარდეს? ქალაქის ბიუჯეტის იყო. რატო უნდა მოხვარდეს სტადიონი? ის ახალი იგება, მეთქი გითხარი, წვანე საფარიანი, ხელონურ საფარიანი მოედანი, რომელიც გაცილებით ძვირიფის ბესო. სად არის პროექტი? არსებობს ამის რა? ის პროექტი უნდა. ხელონურ სტადიონი, საფარიანი სტადიონი. კარგი, ერთი წუთი თუ შეიძლება
პროექტი რაც უნდა ხელოსნაფარია სტადიონს გამოაცხადებს ტენდერი ტენდერი უნდა გამოაცხადებს კარგი დენტი წუთი ბესო ერთი წუთი შენ არ გინდა სიმართლე გაიგო შენ გინდა არ გაკეთება ოიცო გაკეთება შენ გინდა აკუმში ბესო არ არა ბატონო ყუილებისო აკუ არ მისვენაბა აკიაბა მე ვიცი შენ გინდა იწოდე თუ არა ეს მე გივიცი თქვენ კი აქ ჩვენ მეკია და თქვენ კი ამ მაყურებელი გვიყურებს ჩვენ რა თქმა უნდა მაყურებელმა იცის ვიც ფეხბურთანა დაკავშირებული იცის კარგი დაგირამ სტადიონის თემაზე ძალიან ჩვენ დღეს არჩევნებს ამებს ახლა გასაგირავში ბატონი ბესო და ისევე ტყუილებს იყვის ამოვიდა აგერ ახლა მე უნდა ვიახლოს კარგი კარგი ბესო კარგი ადამიანები გიყურებენ ოზურგეთში ნატანებში ლაიტურში და ურეკში იმათ ესაუბრეთ ან ცენტრში გასაგებია გასლი გასლი მე განაშენე საუბრობ კარგი დარბინდა არ მინდა სტადიონის თემაზე საუბარი ჩვენ დასაწყისშივე აღნიშნეთ რომ ეს გადაცემა იქნებოდა ძირითადად შეეხებოდა საარჩევნო თემებს გისმენთ ბატონო მამუკა თქვენ თქვით რომ კეთდება იმდენი რამ რომ ამომრჩეველი ნამდვილად უნდა იყოს ქართული ოცნების მიღწევებით კმაყოფილი შეიძლება ზოგი იყოს და ზოგი არ იყოს ეს კი არ არის მოკიდებული ყველა იყოს რა დემოკრატიის შუქურა ამერიკაში ყველა არის კმაყოფილი ცხოვრების დონით როგორ შეიძლება ყველა იყო რა მე ნაციონალური მოძრაობა როცა მოვიდა ხელისუფლებაში ძალიან აკაკადაც დაიწყო სანამდე ტერორი დაიწყო მოსახლეობის ტერორი და უბედურება კი გიქვითვე ძო უმუშევრობა კი გიქვითვე კაცის კულა კი გიქვითქუჩაში თქვე გასველება რა გქვია ახლა რა გაკეთებულიო სამები დაამონტაჟეო მეუბნები თქვენ დროს არ იყოს ყველი ფეხი ჩაუვარდა კაცი და ფეხი მოტყდა იმ სტადიონზე ამას რატო არ ამბობთ რომ გაკეთდა კარგიო მაინც კი რომ გაკეთდა სტადიონი ოჩა გაკეთა მაგრამ უკეთესი შეიძლება აგი მაინც არ გაკეთებულა არ გაკეთებულაო ვითქო ბატონო მოგასწრებით ბატონო სტადიონი დაამონტაჟეთ სტადიონი დაამონტაჟეთ ხო მე არ მაგრამ გაკეთებულა რაღაც ცერკაში ვიცი საერთოდ ფეხბურთი რა რომელია ფეხბურთს აღარ თამაშობ რა ბატონო ნუ ვიდავებთ რომ ვინ ვისკარში გაქვს გოლი ამაზე ნუ მე დავებით ბატონო მამუკა და რა შეეხება თქვენ ბრალდებებს ნაციონალური მოძრაობა როცა მოვიდა ხელისუფლებაში ქვეყანაში შუქიც არ ქონდათ შუქი. ო, ერთმაში რამდენი წელიწადს იყავ? რამდენი წელიწადს ვიყავ იმ სიმართლეს გეუბნები, რაც და მე რა დავიყო, ხელოვნურა ჩაფხრალი შუქები იყო უცხოები და შუქი. უცხოთ, ხო, არა. მაგაზე ნუ მომედავებით, ახლა ბატონო მომუკა, ხელოვნურა ხო შეუძლეთ და გავანათეთ ხელოვნურად თუ იყო ჩამქრალი. გზებიც დაიგო, რეფორმებიც გატარდა ქვეყანაში და ქვეყანა ჩაგვარდა 2012 წელს წელში გამართული, რომელსაც წელში ეხავთ ახლა თქვენ. რატო? ვინი არის რა? თქვენი არასწორი. რატო? რატო? თქვენი არასწორი პოლიტიკით ბატონო. რომელ პოლიტიკას? რომელი პოლიტიკით და კორუფციით, მავნებლობით, რომელსაც ქართული მოსახლეობა ეწევა საკუთარი ამომრჩევლის წინაშე. ეს არის თქვენი რეალური პოლიტიკა, რასაც ატარებთ თუ გინდა ოზურგეთში. რა? რომელ მოხდა? რომელზე ამბობარ? რომელზე? რომელზე? მომენტ რასაც ამბობთ? ხოე რასაც ამბობთ რო? ჩვენ ხვდებით ესეთ ადამიანებს არ ხვდებით როგორც თქვენ თქვით. ესეთ ადამიანებსო გაჭირებულებსო ჩვენ როგორც ეს ჩვენ ზუსტად ისეთ ადამიანებს ჩვენ სხვა ადამიანებს კიდე გაიწერება აგი რა გაიწერება თქვენ თქვით რომ ჩვენ ხვდებით სხვა ადამიანებს თქვენ კიდე სხვა ადამიანებს თქვენ რა ადამიანებს ხვდებით? მოდი გადავახსენოთ. აი ისი დასაქმებულ ადამიანებს ბედნიერ ადამიანებს ვისაც ხელფასები აქვს ჩვენ ხვდებით ნაციონალური განახლებული ნაციონალური მოძრაობა ოზურგეთში ადამიანებს რომლებიც холод დასაქმებულები კი არანენ იმ პრობლემები საწყობი და დაგასრულებული განახლებული რომელიც მე ვარ ძეს ბატონო მამუკა იგი განუახლებელია არა ეს იყო განახლებული გუნდი არის განახლდა გუნდი ბატონო მამუკა სადაც ვარ მე დათონ ჟამანაძე თორნიკე გოგოაძე ახალგაზრდები განახლებული ადამიანები ვისაც გვინდა რომ ეს ხო ზევითაფერა საქმე ზევითაც ეგრე არის და თქვენ ზემითაც თუ შეიხედოთ ზემოთაც ეგრე არის თუ ზემოთ გაიხედოთ ახლა ზემოთ თუ გაიხედოთ იქ უკეთ ესა მაგრამ ნამდვილად ნამ თქვენგან კარგით კარგით გადაცემა უნდა დავასრო ხუთი წუთი დამრჩა. თქვენ ფაქტობრივად ეხლა ვერ მოგისმენთ ერთ-ერთ შემთხვევაში ჩემი მაყურებელი, თუ რა სპირდებით ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში. მე კი ბატონო და მე დაამთავრებს აი ტყუილების მთელი კასკადი წამოვა და ჯობია მე თუ არა ამ ხუთ წუთში ჩავეტიო. ბოლო კითხვას დაგისვათ ასეც, რომ ქართული ოცნება თქვენ ამბობთ რომ გამარჯვებს აუცილებლად და თქვენც ამ შემთხვევაში როგორც პრინციპში ქართული ოცნების წარმომადგენელი დეპუტატი რომელიც გამარჯვების შემთხვევაში მოხდებით საკრებულოში რა სპირდებით იმ ადამიანებს ვინც თქვენ უნდა მოგცეთ ხმა და მოგცეთ იმის მანდატი რომ გახდეთ საკრებულოს დეპუტატი ახლა ჩემი ამ ჩემის მიზანი რა არის დევიზი საბოლოო გამარჯვებაზე ჩემიშ რომ არის საბოლოო გამარჯვებაზე ესეთი დევიზი მაქვს მე ცხოვრებაში დიახ ამიტომ ამას უნდა 24 საათიანი მუშაობა. მე ყველა ამომრჩეველს, ჩემს უბანზე ვინც არის, კარდაკა ვხდები და შეძლებილია შეძლებს და გვარად, ვიწერ იმ ძირითად საკითხებს, რომელიც შეიძლება გავაკეთო. ნაწილი საქმებისა, რომელიც
რომელზედაც მოსახლეობა წუხდა ინფრასტრუქტურის სამსახურთან, რომ მე ჯერ მუშაობდა ინფრასტრუქტურის სამსახურთან, გადავამისამართე რომ აი თქვათ ამადან ქუჩაზე არის ესეთეს პრობლემა, რომ გავაკეთოთ, მივეხმაროთ ამ ხალხს. კერძოდ გზის მოხრეშვა, სადაც ორმოები იყო. ან სინათლე ელემენტარული საკითხების გადაწყვეტა. ხოლო იმ გლობალური საკითხები, რომელიც ეხება კანალიზაციას, წყალს, გაზიფიცირებას, ასფალტის დაგებას, აი ასეთი საკითხები, როცა მივალ და ალბათ შევადა თუ არ შევალა, ესეც არ არის პრობლემა საკრებულოში, დანარჩენს იქ გადავწყვეტ. ეტაპობრივად. თქვენ ახლა თქვენ ჩამონათვალეთ, შეეწინააღმდეგეთ იმას, რაც გითხარით ცოტა ხნის წინ, რომ ოზურგეთში ყველაფერი კეთდება. ანუ არ არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, არ არის გაზი. ანუ რამდენი პრობლემა ყოფილა? ხალბატონოთია, პრობლემა საგამოდო, ესო გააკეთო, პრობლემა აღარ იქნება? ეს გაკეთდა ნაწილი, მაგრამ ნაწილს აღარ უნდა გაკეთება? ის ნაწილი რომ გაკეთება, კიდე ნაწილს აღარ უნდა გაკეთება? გაკეთდა და გაკეთებულს კი არ გააკეთებ, გასაკეთებელს გააკეთებ. კი ბატონო, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ოზურგეთში გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია. რა თქმა უნდა, როგორც მიშა ამბობდა, საკეთებელი თუ გასაკეთებელი ბევრია, ვაკაცები მარტაც ბევრია. ამიტომ ერთი საკეთხი გადაწყდა, ხო? მეორე. კარგია. კარგით, კი ბატონო. ძირითადად აი ეს არის სვენგალიზმი, მეტი კი არაფერი არ არის. მიშა, მიშა, ეძახი. რა? მიშა რა? კარგია რომ ეთანხმები. ვეთანხმები რა, მე ვეთანხმებოდი ყველა იმ სიკეთეს, რომელიც დაიწყო 2004 წელს, სანამ არ გადავიდა ბოროტებაში მეთქი და მეტი რა როგორ გითხრა ახლა? კარგი, ბატონო მამკა. დაასრულეთ საუბარი? თითქმის. ან თუ რამე კითხვა რა გაქვს დავასრულე. არა, კითხვა მქონდა მე ის, რომ თქვენ ამ შემთხვევაში ამოვრჩევლებს რას პირდებით? თქვენი გამარჯვების შემთხვევაში რას გააკეთებს მამუკა გოგუაძე და რა არის ზოგადად ამოვრჩევლის დაკვეთა? თქვენ ამაზე უკვე განაცხადეთ, რომელიც მომცადდა ჩემ ამოვრჩეველმა, რომელსაც ხდები, იმის მაქსიმალურად შესრულებას დავპირდები. რა შეიძლება ოპოზიციური დეპუტატს, ოპოზიციური კანდიდატები, რომელიც არიან, იმათ უნდა აიძულონ ხელისუფლება, რომ რაღაცა გააკეთო, ხო? მე თუ მოვკვდი, მე ფაქტიურად ხელისუფლების ჩემთა უფრო ხელმეწიფება ამის გაკეთება. ასე რომ ამორჩევლებო დაფიქრდი, ჩემო ამორჩევლებო. კიდევ ერთხელ მე ვიქნები გარანტი იმისა, რომ თქვენი ის განაწესი, რომელიც თქვენ მე მომეწით, მაქსიმალურად შევასრულოთ თქვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა თქვენო წარმატებებს გისურვებთ. ბოლო კითხვით ბესოსთან გადავალ. ეს როგორი არის შენი პროგნოზი? 5 დღის შემდეგ ნასაკირალში შეუძლია ეს ოქადა? თუ შეიძლება ბოლოს რეპლიკის სახით რომ ბესოს შემდეგ რომ კი ბატონო, კი ბატონო. გისმენ ბესო, როგორი სიტუაცია გაქვს ნასაკირალში? კითხვით ძალიან ისეთ დარწმუნებით, რომ არ დავთმობ ნასაკირალს, რეალურად გააქვს დღეს თქვენ მხარდაჭერა და გახდება, მისცემს თუ არა დაბის მოსახლეობა ბესო ქათამაძეს უკვე მეორე ძმობის მანდატს, რომ ის გახდეს მისი წარმომადგენელი საკრებულოში. ჩვენ გვაქვს ყველანაირი წინაპირობა და შანსი იმის, რომ ნასაკირალში ბესო ქათამაძე მე პირადად გამიმოჯო, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებ თითოეულ ადამიანთან, რაც მის პრობლემების გადაჭრას შეეხება, თავს არ უზოგავთ ხელისუფლების არაერთი ხელშეშლისა და მცდელობისა, რომ ეს ყველაფერი ცუდად წარმოაჩინონ. ამ ყველაფერს მიუხედავად, ჩვენ ვცდილობთ, რომ ადამიანის პრობლემა იყოს ჩემი პრობლემაც. ეს ადამიანები არ იყვნენ მხოლოდ ხელისუფლების ამარად დარჩენილი, ან კონკრეტულად ბესო ქათამაძის ამარად დარჩენილი, იმიტომ არის სოფელში არიან ადამიანები, არის საზოგადოება ისეთი, რომ მხოლოდ ხელისუფლებას არ უყურებთ. ჩვენ გვაქვს იქ ჩვენი პატარა ის ადამიანთა გაერთიანება, რომლებიც ყოველთვის ინტერესდებით და ვცდილობთ, რომ ადამიანების კონკრეტული პირობები, პრობლემები მოაგვაროთ. რაც შეეხება საერთოდ ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენს მაყურებელს მინდა უთხრათ, ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, თუ რას გავაკეთებთ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ. ეს იქნება ქალაქში, ქალაქის ცენტრის რეაბილიტაცია, ეს იქნება გამწვანების პრობლემის მოგვარება, ახალგაზრდული ცენტრების შექმნა ყველა სოფელში, ინტერნეტით უზრუნველყოფა მომარაგება, ეს იქნება თუნდაც ქალაქში მატანწალაძაღლების პრობლემის მოგვარება, გზების დასრულება, ინფრასტრუქტურული პროექტების რაც შეეხება, ეს იქნება კურორტის, ურეკის, გუმისთვის რეაბილიტაცია, რომელიც გაჩერებულია 2012 წლის შემდეგ და იქ რო ჩავიდეთ, 1 მეტრი ბულვარიც არ დამატებულა, ერეკით კატასტროფული სიტუაცია არის. გზებიც როგორც გააკეთეს, ჭებიც ზემოთ დატოვეს, რაც აუცილებლად გამოსასწორებელია. რაც შეეხება ქალაქის ცენტრის უბანთან დაკავშირებით, მე პირადად ბესო ქათამაძე ხარს უჭერ ლევან გელაძეს, იქიდან გამომდინარე, რომ ის არის გამოცდილი ადამიანი და აუცილებლად ჭირდება ოზურგეთს მისი საკრებულოში ყოფნა, მისი გამოცდილებიდან გამომდინარე, და საკრებულო არ არის ის ორგანო, სადაც ვიღაცაების მხოლოდ დაპირ შეკვეთები უნდა შეასრულოს საკრებულო, ეს არის ორგანო, სადაც
უნდა შეიქმნას ადგილი გადანაწილდეს ბიუჯეტი და ეს უნდა იყოს თანაბარი და არამხოლოდ როგორც ბატონო მამამ აღნიშნა რომ ეს პროცესი სახელმწიფო განდადებზე უნდა განაწილდეს ესე ვერ იქნება და ვერც მოხდება მეკორძოლებულად რომ ეს არის ჩვენი გადახდილი თანხები და ეს უნდა მოხმარდეს ყველა უნგრეთის თანაბარ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რა რეპლიკა გინდა და ბატონო მამა. მე ვერ გავიგე ბოლო ის მამოკამ ბიუჯეტი რა ვერ გავიგე მაგრამ არ ვიშო საერთოდ ნაციონალური მოძრაობა ამ ბოლო ხანებში აჭრილია და ვერ საუბრობს დამაჯერებლად მაგრამ არაუშავს და რაც შეეხება ახლა თქვენ ხარდაჭერას მაგი უკვე თქვენი სრულია ნაციონალური მოძრაობის სრულია ვის აირჩიეთ თქვენ მე ვარ ქართული ოსნების წარმომადგენელი ეს ყველაფერი რაც რიცით ჩამოთვლაც მე ვერ მოახერხე და რაც გაკეთდა ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება ეს არის ქართული ოსნების დამსახურება და მისი თავმჯდომარე არის ჯერჯერობით თავმჯდომარე დავიდაში არის მაგრამ ქართული ოზურგეთის მერი ბეგლარ სიორიძე ეს არის გუნდი რომელმაც გამარჯვება უნდა მოიპოვოს ეს არის ჩემი რეპლიკა იმის გარეშე არაფერი არ გაკეთება თუ კი არა მეუბნები ხოცვანები ეს რატომ ეს არის თქვენი სურვილი ჩემი სურვილია ამომრჩეველი 21 ოქტომბერს თავის გადაწყვეტილებას აუცილებლად დააფიქსირებს მე თქვენ ორივე წარმატებებს გისურვებთ ჩემს მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქართული ოცნების წარმომადგენელი მამუკა გოგუაძე ნაციონალური მოძრაობიდან ბესო ქათამანძე მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით ნახვამდის